Γαλλί. Πάμε δεν σολό. Θα τροφνά. Θα τρει. Აღნიშნულ ეტაპზე არის მეორე ბატარეა, 27-ის ბატარეა, რომელიც ასრულებს მის წინაშე დასმულ ამოცანებს კერძოდ შეფასების ფარგლებში, რომელსაც თვითონ საარტილერიო ბატალიონი აფასებს. Მიმაჩნია, რომ დღეს მდგომარეობით აღნიშნული ქვედანაყოფი ართმევს მის წინაშე დასმულ ამოცანებს. როგორც სამხედრო მოსახურეები ფიქრობთ, რომ სამხედრო სწავლება იყო ნაყოფიანი, შედეგიანი. Trebuie să le mai asolim asta ce n-ar obține, le oricum să-l mai bași gazelul și roma, e o dată de pit.